გორის აქციაზე ქართული ოცნება მაჟორიტარ დეპუტატებს წარადგენს. 15 ივლის კულტურის სახლთან დაგეგმილ შეკრებაზე დღეს მაია ფანჯიკიძემაც ისაუბრა. ქართულ აქციების აუქციონზე გატანა, ქონების დაყადაღება და ხელისუფლების მხრიდან განხორციელებული ზეწოლა. ჟურნალისტებთან შეხვედრის დროს კოალიციის პრესპიკერი ამ თემებსაც შეეხო. ფანჯიკიძის განმარტებით ხელისუფლება ქართულ ბანკის დისკრედიტაციასა და გაკოტრებას ყველა ხერხით ცდილობდა, თუმცა ბანკის გაკოტრება მაინც ვერ შეძლეს. პრესპიკერი საქალაქო სასამართლოს გუშინდელ გადაწყვეტილებასაც გამოეხმაურა, რომელმაც ქართული ოცნების 13 წარმომადგენელს უკანონო პოლიტიკური შემოწირულობის ბრალდებით ფულად ჯარიმა დააკისრა. ამ გადაწყვეტილებას კოალიცია სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ბანკის ორი თანამშრომლის ზეწოლის ქვეშ განხორციელებული განცხადების საფუძველზე ბანკი აბსურდულად დააჯარიმეს 821,000 ლარით. სწორედ ამით გამოჩნდა, რომ სააკაშვილი ყველანაირი გზით ცდილობდა ქართულ ბანკის დისკრედიტაციასა და გაკოტრებას, თუმცა ამდენი ძალისხმების მიუხედავად ვერ შეძლო ბანკის წაქცევა.